Albat gaxsot rom ramdeni metslistin aktivrat giqobodit saparkingero fondis beneficiar kompaniya Reverse, romelmats kartul bazars mravaldoniani saparkinge sistema shestavaza produkti bazarze dghemde ar gamocheimla, ra aris shemaperkhebeli faktori, ramats erti shekhodvit innovatsiur produkts kartul bazarze realizatsiistvis da realizatsiadzits gasvlashi kheli sheushala, ratom ar aris motkhona mravaldonie park saparkinge sistemaze, romelits titkos da chvens khalaks qoloze metad chirdeba, nakhot anuka jokhadis siujetshi. Ყარებელი დადგა სერიოზული არჩევანის წინაშე. არის უცნობი ფირმა, რომელსაც არ იცნობს, რომლის საქმიანობასაც არ იცნობს მოხარებელი და სთავაზობს ეს უცნობი ფირმა მისთვის უცნობ ახალ პროდუქციას, რომელიც საკმარისად ძვირად ღირებულია. ამან გამოიწვია ჩემი აზრით ის, რომ მომხმარებელმა გარკვეული ეტაპის შემდეგ თავი შეიკავა ამ პროდუქციის შეძენისაგან. ჩვენ რო ქონოდა ისეთი თანადგომა, რომელიც წაახალისებდა მომხმარებელს, აი მაგალითად რა თვალსაზრისით, თუ მერია 1-2 ასეთ მოწყობილობას შეგვიკვეთავდა და რომელიმე ეზოში დადგავდა, თავისთავად ცხადია, წახალისდებოდა მომხმარებელს. თუ რომელიმე სამინისტრო უზრუნველყოფდა თავის სამინისტროს ტერიტორიაზე საკუთარი ავტომობილების პარკინგისთვის ასეთი მოწყობილობის დამონტაჟებას, აი მომხმარებელი იქაც წახალისდებოდა. Да, თავისთავად ცხადია, ამ შემთხვევაში ეს იქნებოდა უფრო მოკლე გზა, რომ ახალი პროდუქცია მისულიყო მომხმარებლამდე. სამწუხაროა, რომ ადგილობრივ ფირმებს ადგილობრივი მოსახლეობა არ ცხალობს ამას. მე ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა გვითხრა, რომ ქართველები ხართ, უცხოელი არა ქავთ, ვინმე ჯონი ან ესეთი დიკი ან ბიკი, რა ვიცი მე, უცხოური სახელიანი კაცი თანაპარტნიორად. О, ქართველებს არ ვენდობთ. სახელმწიფო არ დაინტერესდა ალბათ იმის გამო, რომ ჯერ კიდევ ვერ გაითავისა მთელი ის პრობლემის სიმწვავე, რაც არსებობს საქართველოში, თბილისში განსაკუთრებით. ის ეკოლოგიური მხარე, რომელიც ჩვენს დედაქალაქშია, იმდენად საგანგაშოა, რომ ფაქტიურად დედაქალაქის სულმარე საცხოვრებლად შეიძლება უვარგისი გახდეს. მაგრამ იმ საზოგადოების იმ ნაწილისთვის, რომელმაც ეს უნდა გაითვალისწინოს და შესაბამისი ღონისძიებები გაატაროს, რაღაც მგონია, რომ ისინი სხვა სამყაროში და სხვა სივრცეში ცხოვრობენ.